წეგანი ხალხას ბროშურა მაჩუკეს ბავშვებმა და იქე წერა ერთი ბავშვი წერსო მე სკოლაში მიშლა არ მინდა და ნატურულ ოქროავად გავხდეოდა. ესეთი ბავშვები ხშირად არიან, არ იყვნენ ჩემ პერიოდში, ვისაც დასინოდნენ, მაგალითად იყო რაღაცა წკენაც, მაგრამ ყოველთვის ვცდილობდით მე ჩემი თანაკლასელების და მეგობრებით რომ გამოგესწორებინა ეს ყველაფერი, მეგობრულად ჩახუტებულიყავით, ჩახუტებულით მეგობრულად მიგეხო ეს ბავშვები და დაგეცვა ასე ვთქვათ ამ ზარადობისგან და ამ ჩაგვრისგან. ყველა ვიცით რომ საქართველოში მაღალი მაჩვენებელია ბულინგის და მოუწოდებ ბავშვებს რომ არ დაჩაგრონ, ძალადობა არის სისუსტე და სირცხვილი. ეს ადამიანები, ვინც ამცირებენ სხვა ადამიანებს, ყოველთვის ამცირებენ პატარებს, რადგან თავის ტოლებთან ვერაფერს აკეთებენ და პატარებთან მე დიდგულიანები გამოჩდებიან ხოლმე და ცდილობენ რომ ისინი დაამცირონ, რადგან თავის მეგობრებში მაგრები გამოჩდნენ. იოლიქში მე მინდა გითხრათ, თვით სპორტი ხართ დაკავებული, თქვენი ფიზიკური ძალა დახარჯოთ სპორტში და არა მეგობრების წვალებაში და გაბრაზებაში და ისევ და ისევ გაუფრთხილით ერთმანეთს. მე ამას როგორც თქვენი უფროსი მეგობარი ისე გითხრათ.